საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა საუდის არაბეთის სამეფოსა და მოლდოვის რესპუბლიკაში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩები დანიშნა. მერაბ ანთაძე მოლდოვის რესპუბლიკაში, ხოლო გიორგი ჯანჯღავა საუდის არაბეთის სამეფოში საქართველოს სრულუფლებიანი ელჩის თანამდებობაზე დაინიშნენ. პრეზიდენტი დღეს მოლდოვის რესპუბლიკაში ახლა დანიშნულ ელჩ მერაბ ანთაძე შეხვდა. შეხვედრისას საქართველოს და მოლდოვის, როგორც ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორის ურთიერთობის სამომავლო პერსპექტივები განიხილეს.